Aucțiunile gărilor încerdă să cutreba. Să cam tipăm jarimistan ca să trăbeli bine bidană moigo. Felicitări să vinda utra. Ești vitavi romsa ce am izbloșit de globiz gărgeteba. Matic medevi tu pe otchnivat me. Ce mi meugle ce mi șulebi. Politica medicinăși. Snobili neirochirurgi pridonto duas clinici din gata ui suples. Concretul imizezi ar artcmula. Ai cam unde patom pridons. O tu se atesti. Patar-patara utahmevebi kkonda. Amomrchel utahmebis miqebis traditsiat kceuli metodi guriashi. Amomrchel sheqalt shesnomashu da pirdebian ro tsarier blankze tsuulebis tet tabakhis pitselze mogvizeret kheli ro chveni tanasukleli ert-erti patimari gamovides tsikhidan. Qardamjerta khelmozerebi patimrebis gatavisuflebis sanatsulot. Თავისუფლება საარჩევნო ხმების სანაცვლოდ როგორ ევაჭრება მართველი პარტია პატიმრების ახლობლებს. Ნაციონალური მოძრაობის სქემა ასეთია. Პატიმრების ოჯახებს მართველი გუნდის მხარდამჭერთა სიის შეგროვების სანაცვლოდ მსჯავრდებულის გათავისუფლებას პირდებიან. Ხელმოწერასთან ერთად აუცილებელია პირადი ნომრის მითითება. Მეცხრე არხის რესპონდენტები არმალავენ, რომ ციხეში მყოფთა ნათესავები გურიის სოფლებში კარდაკარდადიან და დახმარებას ითხოვენ. Უფრო მეტიც, ანალოგიური სქემა მართველმა პარტიამ 2008 წლის არჩევნებზეც განახორციელა. Ჩვენი რესპონდენტი ხელმოწერების შესახებ გრობლა თავადადიო და ლანჩხუთის რაიონის სოფლებში. Ის ამბობს, რომ მაშინ ამ პროცესს იმდროინდელი გუბერნატორი რამაზ ნიკოლაიშვილი ხელმძღვანელობდა, თუმცა დაპირებაც რო აღმოჩნდა. Ნაციონალებმა ხმები მიიღეს, მაგრამ პატიმრები არ გაუთავისუფლებიათ. Pasport, მომთხოვენ და ბატერიები ხარ, მეტი რა? მეტყვიან. Ager momekhmari amaze arkakh sheni khma mshvelis me. Vamitsi me. Batimris გასათავისუფლებლად ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა სიას ხელი ამ ქალბატონმაც მოაწერა. Ქართული ოცნების ნატანების კოორდინატორი კი იხსენებს, რომ მსგავს ფაქტებს რამდენჯერმე თავადაც შესწრებია. Uralots, amorchiveli sheqalt shesnomashu da pirdebian ro tsarier blankze tsuulebis tet tabakhis pitselze mogvizeret kheli ro chveni tanasukleli ert-erti patimari gamovides tsikhida gaatavisuplon imis abuzelze ro mosakhleoba ganatskhadobs urme ro es aris patiosani shromeli adamiani da mas arekutnes tsikhetsi chdoma da tavat patimlis akhloblebma metskhiartan gasaurobaze uari tkves martveli partiis adglobliv shtabshi ki informatsia khelisuplebis diskreditatsiis mtsdelobat sheaphases patimrebis vadamde gaatavisupleba es aris kanonit katsrat reglam მიგრებული პროცედურა, რომლის საფუძველზე მხოლოდ საქართველოს პრეზიდენტი და პარლამენტი არის უფლებამოსილი გამოსცეს შესაბამისი სამართლებრივი აქტი. ნაციონალურ მოძრაობას კი ისევე როგორც სხვა პოლიტიკურ პარტიას მსგავსი ბერკეტები არ გააჩნია. Სოფელ ნატანებში ხელმოწერა გათავისუფლების ნაცვლად სიახლე არ აღმოჩნდა. მეცხრე არხის ანონიმი რესპონდენტი იხსენებს, რომ 2008 წლის არჩევნებზე მაშინდელი გუბერნატორი რამაზ ნიკოლაიშვილი პირადად ხელმძღვანელობდა მხარდამჭერთა სიის შედგენას. Მე მქონია ასეთი დაპირება, არათუ დაპირება რამაზ ნიკოლაიშვილმა პირდაპირ მითხრა, რომ მე ამ პატიმარს მაჩუქებდა. არ მაჩუქა. დღესაც ის ძალიან დიდი პროცენტით ავიღეთ, მაგრამ დაპირება არ შეასრულეს. Საჯარო მოხელეების მიერ ხმების სანაცვლოდ პატიმართა გათავისუფლების შეთავაზება სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. განმარტავენ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. მიუხედავად იმისა, აი ამ დაპირებას შედეგი მოხვა თუ არა, ანუ პატიმარი, რომელიმე პატიმარი გათავისუფლეს თუ არა, ამის მიუხედავად მხოლოდ შეთავაზებაც კი საკმარისია იმისათვის, რომ ვისაუბროთ სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ დანაშაულის ნიშნებს. Იურისტები ამბობენ, რომ მსგავსი ფაქტების გახმაურება პროკურატურას საქმის დაუყოვნებლივ აღძვრას და კონკრეტულ პირთა პასუხისმგებლობის საკითხის დასმას ავალდებულებს. Რა გახდა ცნობილი ნეიროქირურგის ირაკლი ჭელიშვილის სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზი? ხელისუფლება უკვე ექიმების პოლიტიკური ნიშნით დევნას იწყებს. Softejectis ყოფილი სოლისტი, რომელსაც ყველა პეჩოს სახელით იცნობს, ფრიდონ თოდუას სახელობის კლინიკაში 15 წლის განმავლობაში მუშაობდა. გავრცელებული ინფორმაციით, ის ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის მაჟორიტარმა დეპუტატმა ფრიდონ თოდუამ გაათავისუფლა. თავად თოდუა ამ ფაქტს უარყოფს, თუმცა სამსახურიდან უაპელაციოდ გაშვებული ცნობილი ნეიროქირურგი მეცხრე არხთან ინტერვიუში ადასტურებს, რომ ის სამსახურიდან საკუთარი ნებით არ წასულა და კლინიკის დატოვება მას ადმინისტრაციამ მოთხოვა. ცნობილი ნეიროქირურგი ირაკლი ჭელიშვილი ფრიდონ თოდუას კლინიკაში 15 წლის განმავლობაში მუშაობდა. გათავისუფლების შესახებ 1 აგვისტოს დილის კონფერენციაზე გაიგო. კონკრეტული მიზეზი არ თქმულა. ახლა მე და ბატონ ფრიდონს ყოველთვის ერთისტი პატარ-პატარა უთანხმოებები გვქონდა. მაგრამ არაფერი სერიოზული. Dar rato gadaçqita im momentshi, nu es ar vitsi uqe. Utakhmoebebi ziritadats es xeboda
მუშაობას რა, აი მუშაობის პროცესს და უშოთ როგორ უნდა როგორ უნდა ხდებოდეს და ну ცოტა ხომ სოფხედულობაში გარკვეული განსხვავები გვაქვს. ფრიდონ თოდუა ექიმის გათავისუფლებას უარყოფს და ამბობს რომ ირაკლი ჭელიშვილმა სამსახურიდან წასვლა და კარიერის დამოუკიდებლად გაგრძელება თავად მოისურვა. მე ვიდექი სიტუაციის დირექტორი იყო რამოდენიმე ექიმები და მე რომ მოწავედე ინსტრუმენტები დაიღო რაღაც ხონდა თავის მოტანელი რაღაც ახსნა და კაც უნდა თვითონ თავისი ცხოვრება დაიწყოს აი მაგას დამოუკიდებლად. ჭელიშვილი იხსენებს, რომ გათავისუფლებამდე ერთი დღით ადრე სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადების დაწერა სთხოვეს. ექიმი, რომ სამსახურიდან საკუთარი ნებით არ წასულა, გათავისუფლების შესახებ ბრძანებაც ადასტურებს. წინა დღეს შემოთავაზეს განცხადების დაწერა. Ну, разве мне уარი გამოცხადე, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი, იმიტომ რომ სამუშაო მქონდა, ჩაწერილი მყავდა პაციენტები ოპერაციაზე. Да, ამიტომ ნუ გადაწყდა ესე, რომ 1 აგვისტოდან გავრცელებული ინფორმაციით ჭელიშვილი კლინიკიდან პოლიტიკური შეხედულების გამო გაათავისუფლეს. ის კოალიცია ქართული ოცნების წევრია და პარტიის დამფუძნებელ ყრილობასაც ისწრებოდა. ჩვენ ვაფასებთ ყოველთვის ესე თამამ გადაწყვეტილებას, როცა ექიმი იქნება, ეს პედაგოგი იქნება თუ ნებისმიერი პროფესიის ადამიანი, ღიად გამოხატავს თავის ხარდაჭერას და ღიად არის ჩაბმული იმ ბრძოლაში, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ თან საქართველოში. სააგენტო გურია ნიუსის ინფორმაციით, რომელმაც ექიმის გათავისუფლების შესახებ პირველი ინფორმაცია გაავრცელა, თოდუას კლინიკაში დაბრუნებას არაპირებს ირაკლი ჭელიშვილის მამა, რომელიც ამჟამად შვებულებაში იმყოფება. ვიყიდულობს უსამართლოდ დაყადაღებულ ქონებას. ქართული ოცნების სასარგებლოდ განხორციელებული შემოწირულობის გამო დღეს აუქციონზე საცხოვრებელი ბინები გაყიდეს. გაყიდულია 9 დაჯარიმებულის 15 კერძო საკუთრება. ჯერ უცნობია, რამდენად გაყიდეს თბილისის ცენტრში მდებარე ბინები და მიწის ნაკვეთები. აუქციონის სასწრაფო წესის ჩატარება დროში ემთხვევა ვანო ჩხარტიშვილის გადაწყვეტილებას, რომელიც ჭაბუ ამირეჯიბის ინიციატივას გამოეხმაურა. ჩხარტიშვილი აუქციონში მონაწილეობის მიღებას და ბინების მეპატრონეებისთვის დაბრუნებას აპირებს. მყიდველის ვინაობა 10 დღეში უნდა გახდეს ცნობილი. ბინარის მყიდველი ისვისაც სურვილი აქვს, რომ უსახკარო დარჩენილებს ქონება უკან დაუბრუნოს, თუ ის ვინც შექმნილი სიტუაციით სარგებლობს და სხვის ქონებას იაფათეუფლება. კოალიცია ქართული ოცნებისთვის დაუსაბუთებელი წარმომავლობის თანხის ჩარიცხვის გამო დაჯარიმებული გიგაბუკია აუქციონზე გაყიდული ქონებიდან მიღებული თანხის ისევ ქართულ ოცნებაში გადარიცხვას გეგმავს. ფალიაშვილის 6 ნომერში მდებარე საცხოვრებელი სახლი და ნაკვეთი, რომელიც მას ეკუთვნოდა, ჯარიმის თანხაზე ძვირად გაიყიდა. ორჩენილის ზევით 120,000 ლარი, ხელისუფლება ვალდებულია და აღმასრულებელი სამსახური გადმომირიცხოს პირად ანგარიზზე, რომელ თანხასაც მე შემოვიტანთ კოალიცია ქართული ოცნების ანგარიზზე და ხელისუფლება მას მინდა უთხრა. ერთი ვიყავი, რომელსაც შემეძლო შეწირულობის გააკეთება, მათი ქმედებით უკვე ოთხი ვართ მე, ჩემი მეუღლე, ჩემი შვილები. ვაკში 326,000 ლარი და საბურთალოზე 152,000 ლარად შეფასებული ბინების ღირებულებით ავთანდილ დავითაძის 114,192 ლარიანი ჯარიმა უნდა დაიფაროს. ავთანდილ დავითაძე ამბობს, რომ ქართული ოცნებისთვის გადარიცხული თანხის წარმომავლობის დასაბუთებით არავინ დაინტერესებულა. სასამართლოს ან კონტროლის პალატას რომ დონებოდა, რომ მტკიცებულები დროულად წარგვედგინა და დაინტერესებული ყოფილიყო ამ საქმეში, რაიმე მტკიცებულება ენახა, ჯერ კიდევ კონტროლის პალატა მოგთხოვდა სასამართლო პროცესამდე. თუ ვალდებულია კონტროლის პალატა მოიძიოს ყველა ის დოკუმენტი, რომელიც ჩემს ოჯახს ეხება, შემოსავლის ხრით. ჯობია თავი შეიკავონ ამ ქონებების შესყიდვაზე, რადგან როდესაც სამართლებრივი ქვეყანა იქნება, სულ მალე საქართველოს ჩამოყალიბება სამართლებრივი სახელმწიფო და იქნება ამ ქვეყანაში სამართლიანი სასამართლო, ამ ქონებებს მისი მესაკუთრეები კვლავ უკან დაიბრუნებენ. აუქციონზე გატანილი ქონების მეპატრონებს მხარი მწერალმა ჭაბუ ამირეჯიბმა დაუჭირა. მან უცხოეთსა თუ საქართველოში მყოფ შეძლებულ მოქალაქეებს პოლიტიკური პარტიების შემომწირველების ახალი სახეობის ტერორისგან დაცვა სთხოვა. მოგმართავთ უმორჩილესი თხოვნით, როგორც უცხოეთში, ასევე საქართველოში მცხოვრებ შეძლებულ მოქალაქეებს, შეისყიდოთ და მფლობელებს დაუბრუნოთ ეს ბინები. წერლის მოწოდებას ბიზნესმენი ვანო ჩხარტიშვილი გამოეხმაურა. გადავწყვიტე მივიღო მონაწილეობა აუქციონში, რათა შევისყიდო და შემდგომ მეპატრონეებს დავუბრუნოთ აუქციონზე უსამართლოდ გატანილი საცხოვრებელი ბინები. აღსრულების ეროვნულ ბიუროში კომენტარისგან თავს იკავებენ და არც გაყიდული ქონების მფლობელების ვინაობას ასახელებენ.
Am dromde aseve utsnobir cheba vingahda 10 milion 300000 lara chepasebuli kompaniis udzrav-modzravi khonebis mesakutre. Shepese burjis aktivi auktsionze gaiqida elektronul vaqrobashi dafiksirebuli sabolo tanxa titkmis 9 milionia, romelits auktsionis monatsile ori msurvelidan gamarjobulma 10 dgheshi unda gadaikhados. Arsebobs varaudi rom auktsionshi monatsile kompaniebi khelisuflebam virtualurat tavadbe shekna radgan gaqiduli khonebis ghirebulebis gadaukhtelobis shemtkhovashi kanunis tanakhmat burj sakhmtsipo uko ofitsialurat daisa Ხელშეკრულების საფუძველზე კოალიცია ქართული ოცნებისთვის სახალხო მიტინგებზე სატრანსპორტო მომსახურება შეფეს ბურჯ საკუთრების ფასად დაუშვა. Კომპანიის 7 უძრავ ქონებასა და 203 ავტომობილში გასაიდუმლოებული კომპანიის მიერ გადასახდელი 8.761.000 ლარით ბიუჯეტი ადღეში უნდა შეივსოს. Აუქციონზე დაფიქსირებული თანხა ბურჯის ზარიმას არ ფარავს. Დანარჩენი 1.9 მილიონი ლარის ამოღების უზრუნველყოფა კომპანიის სხვა ქონებით მოხდება. Tavi droze mimarte, საქართველოს არსებულ კომპანიებს და უთხარი რომ მიზანშეწონილი არ იყო ამ აქტივების ყიდვა, რადგანაც ეს აქტივები აუქციონზე გამოტანილი იყო უკანონო გადაწყვეტილების საფუძველზე. ჩვენ ასე ვთვლით ყოველ შემთხვევაში. Შემდგარი აუქციონის მიუხედავად კომპანიაში არ შეერათ რომ ყიდველი რეალურია. Ბურჯის იურისტები ვარაუდობენ, რომ განსაზღვრულ ვადაში ვაჭრობისას დადგენილ თანხას არავინ გადაიხდის, რის შემდეგაც ნატურის სახით ქონებას უკვე ფინანსთა სამინისტრო მიისაკუთრებს. Ქართულ ბანკის მიმართაც განხორციელდა მსგავსი პროცედურები, როცა სახელმწიფომ ნატორი წაიღო ბანკში ჩადებული ქონებები და იმის მაგივრად, რომ ჩატარებულიყო ნორმალური აუქციონი, სადაც გამოვლინდებოდა გამარჯვებული, ეს ქონება დარეგისტრირდა სახელმწიფო საკუთრებად და მერე სახელმწიფომ სიმბოლურ ფასად გადასცა აღნიშნული ქონება სხვადასხვა მესაკუთრეებს. საქართველოსი წარუმატებელი სამართლებრივი დავის შემდეგ სარჩელი საერთაშორისო სასამართლოსთვის კომპანიას უკვე მზადაქვს. განხილვა 6 თვეში უნდა დაიწყოს. მოცემულ საქმეებში რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, დარღვეული არის ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მე-6 მუხლი, ანუ სამართლიანი განხილვის უფლება და პირველი დამატებითი ოქის პირველი მუხლი საკუთრების უფლების ხელყოფა. ამ მხრივ მე ვფიქრობ, რომ ამ საქმეების პერსპექტივა გააჩნია. ბურჯის ქონების მყიდველის ვინაობას აღსრულების ბიურო 10 დღის შემდეგ გაამხელს. თუმცა ხელისუფლების ფარული გეგმის პირობებში შესაძლოა ახალი მესაკუთრის სახელი ბოლომდე გასაიდუმლოებული დარჩეს. Sportsmenta natili khelisuflebis khrdan zetsola saprotestev sagangebo ganxadebashi romelis dges gartselda sportsmenebi ambobe rom mat mokhalakheobrivi pozitsiis gamoshjian. Ganxadebas khos Evropis chempioni samboshi Nodar Metreveli, khutgzis Evropisa da msoplio chempioni samboshi Ushangi Kuzanashvili, dziudoshi sakartvelos chempioni Ambako Avaliani da aseve dziudoshi sakartvelos nakrebis tsevri Betkil Shukvani atsere. Rats dgeonde sportis sportshi khdeba. Ის ხდება დღემდე საქართველოსიც რა. ასე მსოფლიო ჩემპიონის უშანგი კუზანაშვილის მსგავსად კიდევ რამდენიმე სპორტსმენი ფიქრობს. მათ დღეს საგანგებო განცხადება გაავრცელეს და ხელისუფლება სპორტისა და პოლიტიკის ერთმანეთისგან გამიჯვნა მოსთხოვეს. Sportsmenebis sportuli moghvatseobashi kheli sheshlis shishit tavis pozitsiis khmamagla dafiksirebas eridebian. Olimpiuri nakrebi sakartveloshi dabrunebistanove shevikribebi da ghiad visaobrebt qola faktze, romotsats khelisupleba tavisi zonderebit chven tsinaamde gakhortsielebs. Amis nateli dadasturebaa is rom qola sportuli federatsiis khemzgoneli khelisuplebis magalchinosania. Ro urevin akhla ertmenchi kho politikasa da sports titon meurevin ager zviadauri akhla olimpiur chempiono gakhta magis sakhilobis darbazi ashenet da dauzaghi zviadauri sakhilobis darbazi da es katsi ro gadmovida akhla da tkva ro ganatsqad ro tkevar sakartulos gverdit da var aim ditsilonebit სახელიც კი ჩამოხსნეს, ხო, უბრალოდ აი ესეთი რამე არ შეიძლება. სპორტსმენების გარშემო მორიგი სკანდალი გუშინაგორდა, როდესაც ძიუდოისტმა ბეთკილ შუკვანმა განაცხადა, რომ ოლიმპიური ჩემპიონი მიკერძოებული მსაჯობის გამო ვერ გახდა. შუკვანის თქმით, საქართველოს დელეგაცია შედეგის გაპროტესტებაში პოლიტიკური მოტივით არ დაეხმარა. მას ეზეწოლა კი არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფმა გია უდესიანმა სცადა. ნასო მდგომარეობაში იყო მოსული, მირჩიეს, რომ არ შეხვედრილიყავი. ბეთკილ შუკვანისა და სხვა სპორტსმენ ების ბრალდებებს ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტი ლონდონიდან გამოეხმაურა. დარწმუნებით უნდა გითხრათ, რომ ეს პრაქტიკულად შეუძლებელია საჯობზე ზეწოლის მოხდენა. თვითონ სიტყვაზე ზეწოლა ან რაღაც ხოვნა, ესეთ რაღაც გამორიცხულია, ეს არის ოლიმპიადა. ოლიმპიადაც რომ წარიყო საერთაშორისო ფედერაცია ესე დონეზე აქვს ეს დაყენებული, რომ საჯებამდე მისვლის უფლებაც არ გაქვს, არამედ მათ არამთუ მათზე რაღაც გადაწყვეტილების შეცვლის უფლება. სპორტსმენების დღევანდელ განცხადებაზე სამინისტროში კომენტარს არ აკეთებენ. სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ კი შუკვანის ბრალდებების საპასუხოდ ჯერ კიდევ გუშინ გავრცელებულ განცხადებაში სპორტსმენებს
Sustat igive moskhova, rasats tavat sportsmenebi itkhoven khelisuflebiskan, sportisa da politikis gamichna. Როგორ დავამყარებდი მშვიდობას კავკასიაში ამ სახელწოდებით გავლენიანი გამოცემა Wall Street Journal-ი ბიძინა ივანიშვილის წერილს აქვეყნებს. Კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი წერს, რომ 8 აგვისტო წელს მეოთხედ აღინიშნება როგორც ხანმოკლე, მაგრამ ძალადობრივი ომი რუსეთსა და საქართველოს შორის, რაც რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიის 20%-ის ოკუპირებამდე მივიდა. Სამწუხაროდ განულმა წლებმა საბოლოო მშვიდობა ვერ მოიტანა. ეს საკითხი საქართველოს ფარგლებს გარეთაც ადარდებთ, რადგან კონფლიქტი ემუქრება ევროპისა და შეერთებულ შტატების მზარდ ინტერესებს კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში. Რუსეთი განაგრძობს ისტორიული მტრობის ქეკვას იმისათვის, რომ შეარყიოს ისეთი ქვეყნის ბალანსი, როგორიცაა საქართველო, სომხეთი და აზერბაიჯანი. Კიდევ ერთი ციტატა წერილიდან: სამწუხაროდ საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლება რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის სასარგებლოდ თამაშობს. მიხეილ სააკაშვილმა უსაფრთხოების დასამარების ფსონი ასწია ისეთი გამონათქვამების გამოყენებით, როგორიც არის საქართველოსა და რუსეთ შორის ახალი ბერლინის კედლის რღვევის დაპირება. თუმცა საბედნიეროდ საქართველოს შეუძლია აერჩიოს ახალი ხელისუფლება 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების გზით, წერს Wall Street Journal-ში ბიძინა ივანიშვილი. Კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას მასკერის შესახებ ტელევიზიებისთვის კანონის დარღვევაში ადანაშაულებენ. Ამის გარდა კომისიას არასამთავრობო სექტორი კანონის არასწორ ინტერპრეტაციაში ცდებს ბრალს. Პირველი, კომისიამ დადგენილ ვადებში არ გამოაქვეყნა ინფორმაცია მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებული პირების შესახებ და მეორე პრეტენზია, მასკერის შესახებ მიღებული საკანონმდებლო აქტი არ ითვალისწინებს ტელეკომპანიების წერილობით შეტყობინებას ან სიგნალის მიწოდების ვალდებულებას. Სწორედ ამ არგუმენტებს იყენებდნენ საკაბელო კომპანიების ნაწილი პროცესის შეფერხებისთვის. Თუმცა ამ დროისთვის მარეგულირებელი კომისიის მონაცემებით მეცხრე აღ საქართველოს მასშტაბით საკაბელობის 180,000 აბონენტიდან უკვე 92% უყურებს. Კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის 16 საათის მონაცემებით მასკერის ამოქმედების შემდეგ საკაბელო კომპანიების აბონენტთა 180,000 მომხმარებლიდან მეცხრე არხის ყურება 166,786 აბონენტს შეუძლია. კავკასიის 156,044-ს, მაესტროსი კი 112,324-ს. თუმცა მას შემდეგ, რაც მაუწყებლებს ყველა საკაბელო ოპერატორი ჩართავს, ეს რიცხვი კიდევ გაიზრდება. Коалиция медиа адвокатиრებისთვის კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას მასკერის შესახებ კანონის ინტერპრეტაციაში ადანაშაულებს. Коалиციაში მიიჩნევენ, რომ კომისია მაუწყებლებს ხელოვნურად უქმნის პრობლემებს. Არასამთავრობოები კომისიას მოუწოდებენ არეგულირონ საკაბელო კომპანიებსა და მაუწყებლებს შორის ურთიერთობა, რათა 16 საათისთვის არსებული მონაცემები გაიზარდოს და კანონი სრულად შესრულდეს. Комиссия ახდენს აღნიშნული კანონის აბსოლუტურად არასწორ ინტერპრეტაციას. ეს ზოგადად მიგვანიშნებს იმაზე, რომ კომისია, რომლის ძირითად ფუნქციას წარმოადგენს ქვეყანაში მედია პლურალიზმის ხელშეწყობა, იქცა იმ სახელმწიფო სტრუქტურად, რომელიც ხელს უშლის მედია პლურალიზმის განვითარებას. კომისია ვალდებულია ყველა ღონისძიება განახორციელოს იმისათვის, რომ კანონის მოქმედება შესრულდეს. Და კომისიის ამ ქვარმა განმარტებებმა პირიქით გამოიწვია გაურკვევლობა და შეიძლება შექმნას პრეცედენტი, რომ შეაფერხოს ამ კანონის მოქმედების შესრულება. Телекомпания Маэстрос генераლური დირექტორი მარეგულირებლის მიერ გაკეთებულ განცხადებას აბსურდულს უწოდებს. Თუ საკაბელო მაუწყებლის მფლობელი არის კეთილსინდისიერი ადამიანი და ერგვა კანონებში, ის ყველანაირი წერილების და მოთხოვნების და მიმოწერის გარეშე ჩართავს. Კომისიის პრესსამსახურში მეცხრე არხიზარს არ უპასუხეს. კომისიაში ჩვენ შეკითხვებს პასუხი კომისიის წევრმა ირაკლი მოსეშვილმა გასცა. Თუ დადასტურდა საკაბელო ოპერატორის ბრალი, ამ შემთხვევაში ჯერ მიიღებს ეს საკაბელო ოპერატორი გაფრთხილებას, ხოლო შემდგომში თუ არ აღმოფხვრა, ანუ თქვათ არ ჩართო ესა თუ ის კომპანია ისევ რაღაც მიზეზის გამო, შემდგომი სანქცია არის 1 წლით ავტორიზაციის შეჩერება. საკაბელო კომპანიებს მასკერის ამოქმედებისთვის დღეს 12 საათზე ეწურებათ ვადა. Ქვენ უყურებთ მე9:09 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. მეგობრული ჟესტი თუ კახი კალაძის მიერ იძულებით შემოსილი ვალერი მელაძე. დავით ოკიტაშვილი გუშინდელ ინტერვიუებში ამტკიცებდა, რომ სოციალურ ქსელებში გამოქვეყნებული ფოტოები ყალბია, თუმცა ვალერი მელაძის კომენტარის შემდეგ მან მომღერლის საქციელს ახალი ახსნა მოუძებნა. ამჯერად ოკიტაშვილი აცხადებს, რომ მელაძეს ქართული ოცნების მაისური ძალით ჩააცვეს. რუსეთში მოღვაწე ქართველმა მომღერალმა გუშინ ჩვენთან ინტერვიუში თავად დაადასტურა, რომ ოცნების მაისურის ჩაცმა მისი მეგობრული ჟესტი. კახი კალაძის ფეისბუქის გვერდზე ამ ფოტოების გამოჩენის შემდეგ მედიას განსაკუთრებით ვალერი მელაძის კონცერტზე მისული პრეზიდენტის რეაქცია ინტერესებდა. თუმცა მიხეილ სააკაშვილმა ბათუმის პიაცა უკომენტაროდ დატოვა. კონცერტის ერთ-ერთი ორგანიზატორი დავით ოკიტაშვილი მეცხრე არხთან სატელეფონო საუბრისას ამბობს, რომ ფოტოები ვალერი მელაძისა და მიხეილ სააკაშვილის საუბრის თემა გახდა. ვალერი
გააკეთა კომენტარი და მე ერთს გავაკეთე კომენტარს, რომ არ შეიძლება როდესაც ადამიანს ესეთ უხერხულ სიტუაციას შეაყენებს. ისი პრეზიდენტსაც შეხვდა და ამაზე ილაპარაკეთ. მოგვიანებით დავით ოკიტაშვილმა პრეზიდენტისა და მომღერლის შეხვედრა უარყო. ის ჯერ კიდევ გუშინდელ ინტერვიუებში ამტკიცებდა, რომ სურათები ფოტომონტაჟია. დღეს კი აცხადებს, რომ ვალერი მელაძის ქართული ოცნების მაისური იძულებით ჩააცვეს. თავად მომღერალმა კომენტარი ღამით კონცერტის დაწყებამდე გააკეთა. ვალერი მელაძეს მეცხრე არხთან საუბრისას ძალადობა არ უხსენებია. მან პოლიტიკასთან საკუთარ დამოკიდებულებასა და კახი კალაძესთან მეგობრობაზე ისაუბრა. Мы с Кахой Галадзе дружим больше 15 лет. Мы близкие друзья. Кахи Галадзе ჩემი ახლო მეგობარია. ძალიან მიყვარს და დიდ პატივს ცემს. ჩვენი საერთო ფოტოსურათი პოლიტიკური აქცია არ არის. ეს უბრალოდ მეგობრული ფოტოა და არ მინდა ვინმე პოლიტიკურ კონტექსში განიხილოს. დღეს აქ საქველმოქმედო კონცერტზე ვარ. მუსიკა და პოლიტიკა შეუთავსებელია. თანაც მე პოლიტიკაში ბევრი არაფერი მესმის. ფოტოები, რომელზეც ვალერი მელაძეს ქართული ოცნების მაისური აცია კონცერტის წინ ბათუმში სასტუმროს ნომერშია გადაღებული. დავით კეზერაშვილის კომპანია სამ პეტროლიუმ ჯორჯია გაზის გასამართ ბიზნესში დაკვირდებას იწყებს. ნავთო პროდუქტების რეალიზაციის სფეროში მონოპოლისტური პოზიციის მოპოვების შემდეგ თავდაცვის ექსმინის მორიგი სამიზნე აქვს. გალფი ახალი მიმართულების ლიდერი მალევე უნდა გახდეს. დიდძალ ინვესტიციასთან ერთად საჯარო სამსახურიდან წასვლის მიუხედავად საქმეში კეზერაშვილის პოლიტიკური გავლენაც ჩაერთვება არ არის გამორიცხული, რომ გაზით მომსახურების ბიზნესში ძალთა გადანაწილებას ბენზინის ალტერნატიულ საწვავზე ფასის მკვეთრი მატება მოყვეს. ბაზარზე მოქმედი წრული კომპანიები მოსაოდნელი შეტევისთვის ემზადებია. თანხმობით ერთი წლის წინ ჟურნალისტ ექსმინისტმა გალფში მისი ბიზნეს ინტერესების არსებობა დაუდასტურა. ახალი სტრატეგიის განხორციელებაში დავით კეზერაშვილის გავლენა გალფს ისევ დაეხმარება. კომპანია ავტომობილების გაზგასამართ ბიზნესში აქტიურად შესვლისთვის სამთანამედროვე სადგურს სასექტემბროდ უკვე ამზადებს. ქართულ ნავთობსა დისტრიბუციო ბიზნესში სამპეტროლიუმ ჯორჯია მხოლოდ 2 წელია მოღვაწეობს, თუმცა ხანმოკლე პერიოდში ის უკვე საცალო ქსელის 40%-ზე მეტს აკონტროლებს. ეკონომიკურ წრეებში გავრცელებული მოსაზრებით ასეთი პრივილეგია კომპანიას დიდი ფინანსური და სახელმწიფო ადმინისტრაციული რესურსის ხარჯზე ერგო. ასეთი გამოცდილების გათვალისწინებით სავარაუდოა, რომ გაზგასამართ სფეროში დომინანტური მდგომარეობა გალფმა მალევე მოიპოვოს. ბაზარი ფაქტობრივად რამდენიმე მსხვილი კომპანიის ხელში ჩავარდება. ჩემი აზრით ისინი თავიანთ სასიკეთოდ გამოიყენებენ ამ ფაქტს და დააწესებენ კონკურენტულ ფაზზე უფრო მაღალ ფაზს და ამით მიიღებენ ზემოგებას. სლავრი კონკურენტის მხრიდან შესაძლო გართულებების თავიდან ასაცილებლად მოსალოდნელ რისკებზე საუბარს ერიდება გაზგასამართი კომპანიების უმრავლესობა. აგრესიულ ტაქტიკასთან გასამკლავებლად ყველა მათგანს კლიენტურის ერთგულების იმედი აქვს. თუ ფასის ფასდაცვლილებას და ფასის რეგულირებას ექნა ადგილი, თუ რას ვარაუდობთ? აი მოქმედებს დანარჩენზე რა, ესე იგი ჩვენზესაც იმოქმედებს რა. ძირითადი ფასია მაინც. და რა თქმა უნდა ხარის მოსახულება. და ამ შემთხვევაში თქვენ ფასის მხრივ კონკურენციის გაწევა გაგიჭირდებათ როგორც ფიქრობთ? ალბათ. ბაზარზე საწვავის ფასებით მანიპულირებას არ გამორიცხავს ანალიტიკოსების ის ნაწილიც, რომელიც საცალო ქსელის გაფართოებას მიესალმება. მარტო გალფი ამას ვერ შეძლებს. ესე იგი ამაში უნდა შეუწყოს ხელი ჯერ სახელმწიფო სტრუქტურებმა, ამაში უნდა შეუწყოს ხელი იმ კომპანიებმა, მათ შორის სოკარმა, რომელიც შეიძლება ასევე ალტერნატიული მოთამაშე იყოს, ეხლაც არის, რადგან ასე ვთქვათ, მისი გაზია. ბიზნესში დამკვიდრების კეზერაშვილისეულ მეთოდოლოგიას დიდი ხანია იცნობენ პოლიტიკოსებიც. დღეს მათ იმდენად უკეთესი ვერკეტები აქვთ ამისათვის, როგორც არის პროკურატურაში და განსაკუთრებულ სამინისტრო, რომ თუ მაინც და მაინც რომელიმე მსხვილი სხვა კონკურენტი გაუძალიან და ბოლო-ბოლო ამ მეთოდებს ჩართავს და მე ვიცი, რომ გამოყენებული იყო კიდევაც ბოლო 2 წლის მანძილზე ესეთი მეთოდები. საკუთარი პოზიციის დაცვა სამპეტროლიუმ ჯორჯიამ არაერთი შეთავაზების მიუხედავად არის უბრალო. კომპანიაში კომენტარისგან თავს პრესპიკერის არ ყოფნის მიზეზით იკავებენ.
Sagarau Sakmeda ministris qopili moadgile Goga Gomiashvili dras sakutar sakhshi tabdis 35 chi gardatsuli ipoves. Ert-erti versiit man tavi moikla Gomiashvili Sagarau Sakmeda ministris moadgile Salome Zurabishvilis ministrobis dros iqo man tamdeoba 2005 qlis maishi datavari shemdegadats biznes sektorshi mushaobda. Ministris qopili moadgilis gardatsvalebis faktan dakavshebit aghzrulia sisxlis amartlis sakme. Emigrantebi archevnebshi khmismitsemis uplebas itkhoen utskhoechi mqopma sakartvelos mokalakheebma petitsia gamoakveqnes sadats sagarao sakmeda ministris bzanebas aprotesteben da sakutari konstitutsiur uplebis aghdgenas archevnebshi monatsileobis miqebis uplebas itkhoen. Ministris akhali bzanebit sakartvelos mokalakheebi archevnebshi monatsileobas ver miqeben tu ver shezleben sakonsulo aghritsusvis saqiro dokumentatsiis tsardgenas. Es khteba mashi rotsats kveqindan tsasuli kartvelobis umravlesoba sazgorgaret aralegalat imqopeba. Ucva gavrtselda emigrantebis randomime petitsia, sadats sakartvelos mokalakheebi ministris akhal iniciativas aprotestebden. Khelmomtserebi itkhoven brzanebisa da kanonmdebulobis gaukhmebas, romlis mikhedvitats mokalakhes, romelis 2 tslis ganmalobashi sazgvargaret qopnisas ar gaevlis sakonsulo akhritsvas, ertmeva sakartvelos mokalakheoba. Emigrantebis saarchevno ulkhebis svadasva khalakshi gakhsnasats moitkhoven. Am brzanebulebit kide upro gartulda emigrantul domareobar, adică dreptul pe zâne bule bivit, adgilze mietat consulips, cadat spatele bismire bisupleba, rasa buc mire benda, rasa buc armie. Sagarau sakmeda ministris brzanebis mihedvit emigrantebistvis kartvelda saarchevno protsesshi monatsileoba aralegalurat tsasul kartvelebs ki saertot aegrzalat. Mati uplebebis dasatsavat organizatsiam sakartvelos khma samartliani archevnebistvis petitsia gamoakveqna da ministrs ghia tserilitats mimarta, romelshits natkvomia rom sakonsulo aghritsvis tsesi aralegalurat tsasuli emigrantebis konstitutsiur uplebebs lakhavs. Saarchevno tehnologiebis mqulevari Kakhi Kakhishvili miichnevs rom ministris brzanebulebas ert-erti mizani khonda archevnebze opozitsiuri khmebis dablokva. 15 საჩივარი საქართველოდან ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში 17 მაისის დემონსტრაციისას დაზარალებულები შინაგან საქმეთა სამინისტროსგან სისხლის სამართლებრივი საქმეების აღძრაზე უარის მიღების შემდეგ საერთაშორისო სასამართლოსთვის მიმართვას აპირებენ. სტრასბურგში საქმის მოგების შემთხვევაში სექსუალური უმცირესობების დაზარალებული წარმომადგენლები სახელმწიფოსაგან ფულად კომპენსაციას მიიღებენ. 15-ვე საჩივარი, რომელიც სტრასბურგში იგზავნება 17 მაისის დემონსტრაციის დროს მომხდარ ძალადობას უკავშირდება. ორგანიზაცია იდენტობა ევროსასამართლოსგან ამ საქმეების გამოძიებას, დამნაშავეების სისხლის სამართლებრივი წესით დასჯას და დაზარალებულებისთვის კომპენსაციას ითხოვს. ჩვენ თვითონ მოვიძიეთ, როგორც ვიდეო, ისე ფოტო მასალა და მოწმეთა ჩვენებები, რომელიც ჩვენ პოზიციას დაამტკიცებს, გაამაგდებს ევროსასამართლოს წინაშე. Strasburgis sasamartlosvis mimartva identoba mashemde gadaqvita ra chinagan sakmeta saministrom dazaralebulebs uari utkhra sisxlis samartlis sakmeebis aghzraze. Saministrom demonstratsiis darbevis shemde kaslariani jaremis gadaqta kholod 2 adamians daagisra. Chinagan sakmeta saministrodan chven miviget uari sisxlis samartlis sakmeebis aghzraze da chven pikrobt rom es arari arts kanonieri da arts samartliani mokhalakhebis mimart ganskhovebuli midgoma sheuzlebeli iqos im sakhamtsiposhi romelsats aqs pretenzia samartlebis sakham ძალიან აწუხებს საქართველოს პრობლემები, როგორც ჩანს და ზადამილოცნია. იდენტობის მიერ მომზადებულ საჩივარზე ირონიით საუბრობს წინააღმდეგობის მოძრაობის წევრი სოსო მანჯავიძე. ის ერთ-ერთია, ვინც დემონსტრაციის შემდეგ სასამართლოს გადაწყვეტილებით ხულიგნობისთვის ჯარიმა გადაიხადა. მანჯავიძე დარწმუნებულია, რომ 17 მაისს ორგანიზაცია იდენტობა გარყვნილების პროპაგანდას ეწეოდა. არ შეიძლება, რომ ვიღაც ორი უცხოელი მამაკაცი ბავშვების თვალწინ გარყვნილ მოქმედებას შადიოდეს. ზომას გადავიდნენ ისინი და მიიღეს შესაბამისი პასუხი საზოგადოებისაგან. ჩვენი წახეზებით მსგავს ეყოთ არ მომხდარა. ვიღაცამ ვიღაცას აკოცებს, სკოლის წინ აკოცებს, ბუჩქებში აკოცებს, სკოლში აკოცებს, თუ სად აკოცებს, ეს მათი უფლებაა. როგორც ელინა გლახაშვილი იხსენებს, დემონსტრაციისას მას ხელიდან გამოგლიჯეს ტრანსპარანტი უწყინარი წარწერით. ეწერა გაფერად.
Rodizgani Hilos, identobis Hutmet Sachiwa, Strasburg is a Samaslo, Gergerobit, Snobia. Sakmis Mogabish and Trovashi, Kartul Masahansipom, demonstrates Dros Dazara Lebulev, Soliduri Pula di Compensatia on Dagada Uhados. Საქველმოქმედო ფონდმა ატომ საჩხერეში სახლების გადახურვა შეაჩერა. დღემდე გადახურულია 7000 სახლი. დაზიანებული სახურავების შეკეთების პროცესი 2013 წელს უნდა დასრულებულიყო, თუმცა მუნიციპალიტეტის გამგეობამ პროექტი იმ მოტივით შეაჩერა, რომ ატუს ბიძინა ივანიშვილი აფინანსებს. 800-მდე სახლი განახლებული სახურავის გარეშე დარჩა. პროექტში დასაქმებული 2000-მდე საჩხერელი კი უსამსახუროდ. Საჩხერის მეტალოგრამიტის საამქროში დაწყობილი 800-მდე სახლის სახურავი შესაძლოა გამოუსედეგარი გახდეს. Საჩხერელების ნაწილს კი ძველი სახურავების გამო სახლებში წყალი ჩაძლის და გაუსადლის პირობებში უწევთ ცხოვრება. Სულ ჩამორეცხილია კედლები, გვეუბნებიან, ცოტახანი მოითმინეთ, მოითმინეთ და როდამდე მოვითმინო არ ვიცი, სანამ თავზე არ დამენგრება ჭერი, მანამდე საწავალ არ ვიცი. გამგეობაში მუშაობს, დელბახიანი, დათოქვიების, ხო. Cei mezobeli da, meruan de ochură, mere ce cerdă. Așlăsul are maxim. Metalogramiti სახურავები ასოციაცია ატუს ამქროში მზადდება და ადგილობრივებს ლებია უფასოდ ურიგდებათ. Რამდენიმე თვეა სახლების გადახურვის პროცესი შეჩერდა. მუნიციპალიტეტის გამგეობა შესაბამის ნებართვაზე უარს იმ მოტივით აცხადებს, რომ საქველმოქმედო ფონდ ატუს ბიძინა ივანიშვილი აფინანსებს. Surelevi bevri modian, ჩვენ მაგზავნით გამგეობაში, მაგრამ ისინი ერთეულად ამბობენ, რომ არავითარ შემთხვევაში არ დაწერენ შუამდგომლობას სახურავის გაცემის თაობას. Მესმის შესაკითხები, რომელსაც მოსახლეობა გვიყენებს, მაგრამ არსებობს რაღაც კანონის შეზღუდვები, ეს შეზღუდვები მოიხსნება როგორც გაჩენებიდან ფარდება და ჩვენ რაც სახელმწიფოდან ეკუთვნის ამ ხალხს, კაპიკი არავის არ დაიკარგება და პრობლემა მოუგვარებელი არავის არ დარჩება. Სახლების გადახურვის პროექტი საჩხერეში 2007 წლიდან დაიწყო და 7000 სახლი უკვე გადაიხურა. პროექტი 2013 წლამდე უნდა გაგრძელებულიყო და ამდენივე ოჯახი უნდა დაკმაყოფილებულიყო. ატუს წარმომადგენელთა თქმით, სახლების გადახურვის სამუშაოებზე ადგილობრივები იყვნენ დასაქმებულნი. პროექტის შეჩერების შედეგად კი სამუშაო 2000-მდე ადამიანმა დაკარგა. Karelis rajonis naționali majoritari deputati Emzar Gelashvili sofel Bebniši or tbas da mimdebare teritorias plobs. Aukcioni ekonomikis samministrom internetit gamoaცხადა bebniselebat tbebis gaqidvis shesxeb kholt mas shemdeg gaiges ras tevzaoba da teritoriis sadzovrad gamoqeneba augzales. Kidev erti sofeli romelits sadzovris gareshe darcha. Karelis rajonis sofel Bebniši tbebsa da mimdebare teritorias gobaven. Ეს ბებნისელებისთვის ერთადერთი სათევზაო ადგილი იყო, თუმცა მას შემდეგ რაც ორი თვე შემოგარენიანად რაიონის მაჟორიტარმა დეპუტატმა ემზარ გელაშვილმა იყიდა, მოსახლეობას იქაურობის საძოვრად გამოყენებას კი აეკრძალა. ეხლა ეს თვე რო შეისხიდა, ეს თავისთავად აქაც იმაშლებოდნენ საქონელს აძვიანდნენ შულა, მაგრამ ასეკეთენ რა საქონელი გამოვიდა და შედიოდა იქ და ზოვდა ყველაფერმა. ეხლა ეხლა გავუშვებს. ბებნისის თვეები ბოლო დრომდე სოფლის საკუთრებად ითვლებოდა. Მოსახლეობა ამბობს, რომ მათ არაფერი იცოდნენ ეკონომიკის სამინისტროს მიერ ტერიტორიის აუქციოზე გატანის შესახებ. დღეს უკვე ორივე ტბაზე თევზაობა წაგრძელულია. აქა საქონელსაც ვაძუებდი, ტერიტორია იყო ყველაფერი, ეხლა აღარ უშვებს, შემოიღო მთლიანად. თევზით ბევრი ყვამა ყველაფერი. ეხლა რა ხდება? ეხლა არაფერი, შეზღუდულები ვარ ყველანაირად. Karelis municipalitetis gamgebeli ambobs, rom aukcionis shesakheb informatsiis miqeba Bebnisis mosakhleobas internetis sashvalebit sheezlo. Imashi rom adgilobrivebi tbebit vegar sargebloben Ilia Burjanadze problemas ver khedavs. Es aukcioni tskhadeba elektron tenderi da es qolasatvis matelia. Ia internetul îți cere debata. Echla ich șeudlia ikido, როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ისე სხვა რაიონისა თუ ქალაქის მოსახლეობა. მეცხრე არხმა კომენტარის მიღება ბებნისის ტბების ახალი მფლობელისგანაც ცადა. თუმცა ემზარ გელაშვილმა ჩვენ სატელეფონო ზარს არ უპასუხა. Მაჟორიტარის ბიუროში კი სამუშაო საათებში არც დეპუტატი იყო და არც ბიუროს რომელიმე თანამშრომელი. Moscovში ფუსი რაიოტის ხმაურიანი სასამართლო მოსმენა გრძელდება. Ხანგრძლივი პაუზის შემდეგ ვლადიმერ პუტინმა საქმესთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა. Რუსეთის პრეზიდენტი გოგონების ქმედებას არ ამართლებს, თუმცა მათი მკაცრად გასამართლების წინააღმდეგია. პრეზიდენტის სიტყვების კი ადვოკატებს არ სჯერათ. Pusi Raiotis, მხარდამჭერების ჯგუფის სამი წევრის გათავისუფლება სასამართლო შენობასთან ამ ფორმით ითხოვდნენ. Პოლიციელები აქტივისტებს ჯერ ქვემოდან აკვირდებოდნენ, შემდეგ კი მათ დასაკავებლად შენობის სახურავზე აძრომაც არ დაეზარათ.
ნახევარი წლის წინ ბანკ ჯგუფის წევრების დაკავებას დიდი რეზონანსი მოჰყვა. ოპოზიციის გარდა ვლადიმერ პუტინს ადამიანის უფლებების დამცველი საერთაშორისო ორგანიზაციები და მსოფლიო ვარსკვლავებიც აკრიტიკებენ. ხანგრძლივი დუმილის შემდეგ რუსეთის პრეზიდენტმა ფუსი რაიოტის საქმეზე დუმილი ლონდონში დაარღვია. Არ მგონია რომ გოგონები ასეთის აქციელისთვის მკაცრ სასჯელს იმსახურებენ. იმედი მაქვს ისინი თვითონ გამოიტანენ ამ დასკვნას. საბოლოო გადაწყვეტილება მაინც სასამართლომ უნდა მიიღოს. Pusi Raiotis advokatebi Vladimir Putinis sitqobs da arts sasamartlos arendobian. Datsvis mkhare prezidentis ganxadebas Edward taktikur msvlelobad dafaseps, romelits ganachenze araisakheba. Ერთი მხრივ ვლადიმერ პუტინის სიტყვები შესაძლოა შეფასდეს როგორც სიგნალი იმისა, რომ სასამართლო პროცესი შემსუბუქდეს და გოგონებს ისე მკაცრად აღარ მოეპყრონ. მეორე მხრივ ამას ვაფასებ როგორც შესაძლო ტაქტიკურ სვლას, როდესაც პრეზიდენტი ამბობს, რომ გოგონები მკაცრად არ დასაჯონ. მაგრამ სასამართლოს ამასობაში მკაცრი განაჩენი გამოაქვს. ჩვენ პრობლემა არ გვაქვს, მზად ვართ შემხვედრი ნაბიჯები გადავდგათ. ხელისუფლებისგან მხოლოდ კანონიერების დაცვას ვითხოვთ, სხვას არაფერს. დაიცვან კანონი და საქმე წამებში მოგვარდება. ფუსი რაიოტის სასამართლო პროცესი მოსკოვში უკვე მე-5 დღეა მიმდინარეობს. გოგონები თებერვალში საკათედრო ტაძარში ვლადიმერ პუტინის საწინააღმდეგო აქცია კონცერტის ორგანიზებისთვის დააკავეს. პანკ ჯგუფის სამ წევრს რელიგიური ზიზღის მოტივით ხულიგნობის ბრალდება აქვს წაყენებული, რაც 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Hillary Clinton-ი აფრიკული ტურნეს ფარგლებში სენეგალში ჩავიდა და ახალი დიპლომატიური სტრატეგია წარმოადგენა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი უნივერსიტეტში გამოსვლისას სენეგალში ხელისუფლების მშვიდობიანად გადაცემას მიესალმა. მისივე განცხადებით, ვაშინგტონ სურს აფრიკის კონტინენტზე ხელი შეუწყოს მშვიდობას, ეკონომიკურ განვითარებასა და დემოკრატიული ინსტიტუტების კონსოლიდაციას. კლინტონის გამოსვლის შემდეგ სენეგალის ოფიციალურმა პირებმა თანამშრომლობის სტრატეგიაზე ისაუბრეს. ანალიტიკოსების აზრით, კლინტონის ვიზიტი ვაშინგტონის სასარგებლოდ კონტინენტზე პეკინის გავლენას ის შემცირებას ემსახურება. კლინტონი ტურნეს 10 აგვისტოს დაასრულებს. პრეზიდენტ ობამას მიაჩნია, რომ ისტორიულად დასავლეთის ქვეყნები აფრიკას მხოლოდ რესურსების წყაროდ განიხილავდნენ. აფრიკას პარტნიორობა სჭირდება და არა მფარველობა. ჩვენ ვცდილობთ ასეთ გამოწვევას ვუპასუხოთ. ტურნეს ფარგლებში ვისაუბრებ მდგრადი თანამშრომლობის მოდელებზე, რომლებიც ღირებულებებზეა დაფუძნებული. სწორედ ესა ამერიკის შეერთებული შტატების ვალდებულებები აფრიკის მიმართ. Well, China is making it very simple for African countries. ჩინეთი აფრიკაში ძალიან მარტივად მოქმედებს, მათ არა აქვს რაიმე პირობები. შეხარ დიდი ქვეყანა, მაგრამ ჩვენ თანაბარ პირობებში უნდა ვითანამშრომლოთ. ჩინელები ამბობენ, თქვენ გაქვთ რესურსები, რომელიც ჩვენ გჭირდება, მაგრამ თქვენ ინფრასტრუქტურა გჭირდებათ. ეს ორმხრივ მოგებაზე დაფუძნებული ბიზნესია, სწორედ ამიტომაა ჩინეთი ძლიერი. ევროს კურსის ვარდნა გრძელდება, შესაბამისად აქტივობა მცირდება მსოფლიო სავალუტო ბირჟებზე. ამის მიზეზი ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის გუშინდელი ზოგადი ხასიათის განცხადება, რომ ყველაფერს იყენებს ევროს გადასარჩენად. მარიო დრაგიმ განაცხადა, რომ ევრობანკი მხოლოდ ახლა აპირებს ევროს გადარჩენის გეგმის შემუშავებას. ამ გზავნილმა იმედი გაუცრუა ინვესტორებს, რომლებიც დაუყოვნებლივ რეფორმებს ელოდნენ ევროს კრიზისის დასაძლევად. ექსპერტთა შეფასებით, დრაგი სამომავლო გეგმებზე საუბრობს მაშინ, როდესაც სასწრაფო ცვლილებებია საჭირო. ესპანეთში რკინიგზის 100,000 თანამშრომელს უმუშევრობა ემუქრება. პროტესტის ნიშნად მადრიდის ქუჩებში მუშებმა ერთდღიანი გაფიცვა მოაწყვეს. ისინი რკინიგზის სექტორის პრივატიზაციის შეწყვეტას მოითხოვენ, რაც მათი თქმით ტრანსპორტის ხარისხსა და უსაფრთხოებაზე იმოქმედებს. თანამშრომლები შიშობენ, რომ რკინიგზის პრივატიზაცია შესაძლოა სამუშაო ადგილებისა და ხელფასების შემცირება მოხდეს. თუკი ეროვნული რკინიგზა კერძო ინვესტორის ხელში გადავა, ეს გამოიწვევს სამუშაო ადგილების შემცირებას, რადგან მსგავს კომპანიებში ყოველთვის უფრო ცოტა ადამიანია დასაქმებული. გადასახადები მდიდრებისთვის, ამ ლოზუნგით გერმანიის კანცლერის შენობასთან თეატრალიზებული საპროტესტო აქცია გაიმართა. აქციის მონაწილეები სოციალური უთანასწორობის წინააღმდეგ გამოდიოდნენ და მდიდრებისთვის დამატებითი გადასახადების დაწესებას ითხოვდნენ. მათი თქმით, გაზრდილი ბიუჯეტი განათლების სექტორის, საზოგადოებრივი ტრანსპორტისა და სოციალური უზრუნველყოფის დაფინანსებას გაზრდის. აქციის დროს კანცლერი ოფისში არ იმყოფებოდა, ანგელა მერკელის შვებულებაში იმყოფება. პუშკინის ქუჩაზე ორი კვირის განმავლობაში მოძრაობა გადაიკეტება. ამის მიზეზი უნიკალური აღმოჩენა გახდა, რომელსაც არქეოლოგებმა ამ ქუჩის რეაბილიტაციის დროს მიაკვლიეს. გათხრების შედეგად აღმოჩენილი ძველი თბილისის გალავნის არსებობის შესახებ არქეოლოგებმა ადრეც იცოდნენ, თუმცა გათხრების შედეგად ძველი თბილისის შესახებ ბევრი ახალი ინფორმაციის მიღებას ელიან. ხელისუფლება ძველი თბილისის გალავნის კონსერვაციას გეგმავს.
Ძველი თბილისის გალავანი, რომელიც 100 მეტრი სიგრძისაა და 10 მეტრამდე სიმაღლის, პუშკინის ქუჩაზე სარეაბილიტაციო სამუშაოების შედეგად აღმოაჩინეს. არქეოლოგების თქმით, ეს გალავანი მე-18 საუკუნის საქართველოს შესახებ უამრავ ინფორმაციას ინახავს. ეს მჭიქური ჭურჭლის ნამტროვებია, რომელსაც მე-18 საუკუნეში ქართველი ხელოსნები ამზადებდნენ. თემურ ლენგის შემოსევის მერე ისე მოხდა, რომ ეს აქაური ხელოსნები, ვინც იყო თემურ ლენგმა ამ შემოსევებით ნელა-ნელა ეს ამის ხელოსნები გაზიდა ფერგანაში და იქ ლამაზი შენობები როა, მეჩეთები და ასე შემდეგ. ქართველი ხელოსნების დაკეთებულია ეს, მაგრამ იმის მერე საქართველოში ესეთ მოჭიქულ ჭუჭელი აღარ გამოდის. არქეოლოგებმა პუშკინის ქუჩაზე ბირთვის ქვებსა და არაბულ წარწერასაც მიაკვლიეს. ეს ქვა სად იყო, არ ვიცით, მაგრამ შენებელმა ადგა და მოიტანა და შენობებაში გამოიყენა. მაგრამ თვითონ ეს კედელი არის ძალიან ადრეული, ესე ვთქვათ, ერეკლე მეფემდე. გალავნის სხვადასხვა დროის ქვები მოწმობს, რომ ეს კედელი 6 საუკუნის განმავლობაში მრავალჯერ დანგრეულა და აშენებულა. საბოლოოდ კი რუსეთის ანექსიის დროს 1801 წელს განადგურდა. თელმა თბილისმა იცოდა, რომ ამის ქვეშ არის კედელი. თავის დროზე როგორც იქნო დამარხული იყო კედელი, იყო და ძველი თბილისის გალავანია პრაქტიკულად ეს აშენებული. ხელისუფლება ამ ადგილზე ტურისტული ბილიკის მშენებლობაზე საუბრობს. არქეოლოგიური აღმოჩენის კონსერვაციის მიზნით პუშკინის ქუჩაზე 2 კვირის განმავლობაში მოძრაობა გადაიკეტება. ბრიტანეთის დედაქალაქი ოლიმპიადით ცხოვრობს სპორტის გულშემატკივართა ინტერესი 4 წლეულის მთავარი თამაშებისადმი უდიდესია ლონდონის ცენტრში. ბუკინგემის სასახლესთან ახლოს მოწყობილ სპეციალურ ფანების ზონაში ლონდონ ლაივი ქვია და შესვლა ყველასათვის თავისუფალია. ჩვენი სპეციალური რეპორტაჟი ოლიმპიადის მასპინძელი ქალაქიდან. ლონდონის ოლიმპიადა უკვე სრულად გახურდა. აქ თამაშებისადმი ინტერესი იმდენად დიდია, რომ ყველა ბილეთს ვერ შოულობს უშუალოდ შეჯიბრებზე მოსახვედრად. მათთვის, ვინც ბილეთი ვერ შეიძინა, ეს ადგილი არსებობს. ბილეთოდ დარჩენილი გულშემატკივრებისთვის ლონდონის ცენტრში უზარმაზარი ფანზონა ამოწყობილი ბუკინგჰემის სასახლესთან ახლოს ჰაიდ პარკში. შემოღობილ ტერიტორიაზე შესვლა უფასოა და ოლიმპიადის ყველა სპორტული ღონისძიების ყურება დიდ ეკრანზეა შესაძლებელი. It's like 50 foot. Territoria da akhloebit 50 saphegburdo moednis somisa da mas qovelsgiurat 50000-amde adamianis tumrobs. Ertrovat es gasartobi moedanitsa, sportuli tsentris da sportuli baris. Qvelapers erti parki aertianebs. Territoriaze giganturi ekranebis garda gartobis uamravis sashvaleba londonelebi da chamosuli stumrebi ak ojakhebit modian da mtel dges atareben. ბილეთები ვერ ვიშოვეთ, ამიტომ აქ მოვედით, რომ ოლიმპიადის ატმოსფერო შეგვეგზნო. ყველა სახეობას უყურებ, სადაც დიდი ბრიტანეთი გამოდის. ძალიან მომწონს აქაურობა, უამრავი გასართობია და ყველაფერი უფასოა, თან ვერთობით და თან უამრავ რამეს ვწავლობთ. ლონდონში ოლიმპიადისადმი ინტერესი ისედაც დიდია, მაგრამ ადგილობრივი მედია და ფანები განსაკუთრებულად ელოდნენ 3 აგვისტოს, როცა ოლიმპიურ სტადიონზე მძლეოსნები უნდა გამოსულიყვნენ. დღეს ოლიმპიადაზე განსაკუთრებული დღეა, საქმეში მძლეოსნები ჩაერთვნენ. ამ სახეობისადმი ინტერესი აქ იმდენად დიდია, რომ დილიდან ხალხმრავლობა იყო. თუმცა ეს ჯერ არაფერია, საღამოს კი, როცა მედლები გათამაშდება, აქ ხალხის ტევა აღარ იქნება. ცნობილ ქართულ მსახიობს თენგიზ არჩვაძეს 80 წელი შეუსრულდა. ქართულ სცენაზე ის 57 წელი მოღვაწეობდა. შექმნილი აქვს 100-ზე მეტი თეატრალური და კინოროლი, მათ შორის დაუვიწყარი სახეები ფილმებში: ხევისბერი გოჩა, ხევსურული ბალადა, მევხედა მზეს, დიდოსტატის მარჯვენა და დათა თუთაშხია. საკუთარი დაბადების დღე მსახიობმა ვიწრო წრეში მეგობრებთან ერთად აღნიშნა. მას ვარსკვლავიც გაუხსნეს, მრავალი პრემიაც მიანიჭეს და ბევრი ჯილდოს მფლობელიც არის. თუმცა როგორც თავად ამბობს, ყველაზე დიდი ჯილდო ის სიყვარულია, რომელსაც ხალხისგან გრძნობს. თენგიზ არჩვაძეს დღეს 80 წელი შეუსრულდა. გაფრინდა, იცით? გაფრინდება სიკმაწვილეში ფოთიანი წრფელი გული, ცხელი გული გაცილდება. უცებ გავიდა აქ ამ განმოსახედიდან, ეხლა ჩემი განმოსახედი 80 წელი არ არის. там чие. Хода уцеп страфат гавида, 9-10 წლისა თითქოს გუშინ ვიყავი და უცებ 80 წელი. ეს 40 30 წელი, 40 წელი. არაფერი არ შემორჩა მეხსიერებას, ხო? შეცდომები დამიშვია, თუმცა თავარი არასოდეს შემშლია. თავარი კი როგორც თავად ამბობს, მისთვის ადამიანებთან ურთიერთობა იყო. კნიაზ არჩვაძე ვიტყვის ხოლმე, არაფერი კნიაზური მაგადგარებლობაში არ არის. არაფერი არ არის, მაგრამ წარმოუდგენელი არისტოკრატიზმი არის მის გლეხობაში.
Arbo udgele, iseti dahoeceli, ai mistana, an situas rogor itqis, a rogor moikceva ra. Kaci amden ghinosas svamdes da ese shenarchunebuli kondes, ghirseba, ktsevis tsesi. Ishviatad daibadeba egeti adamiani. Ketirshobili, stilobiani, tsesieri, otsesrigebuli. Დაბადების დღის გადახდა არ სურდა, თუმცა მეგობრების დაჟინებულ თხოვნას ვერსად გაექცა და მათთან ერთად დღეს რესტორანში აღმოჩნდა. ორებამ შხამი მასმია მე კახურვინო შავირგე შაფშვიდა არც მომეკიდა ეკნს როგინიც დავიგე ვაჟებ შავირა. Tabolos ekaberidze mtavari kitqvit stumrebisa da temis shesxebis tavadi saobrebs eka sagamshvidobis. Sagamshvidobis anatia miwesalmobi me9 arkhis maqurebels. Koalitsia kartuli otsnebis lidermo Wall Street Journal-tan saobarshi sakartvelos rolze regionshi isaubra. Rogor khedavs koalitsia konfliktebis mogvarebis perspektivas. Mtavar kitqvas dges Irakli Alasania upasukhebs. Gadatsemis meori natsilshi. Ravitareba shekhnili tskhinvalis regionshi am temaze mamuka areshtsestan visaubrebt. Madloba da zarmateebi mtavari kitqva randomime tsutshi akhali ambis dasrulebistan ნავე გავაეთერში. თქვენ უყურებთ მე9:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად გემში დავებით მადლობა ყურადღებისთვის.